ore visto che non sei stato solo, c'è mio che ha un biscotto, come beve la casa di questo ragazzo, hai sempre messo la casa di questo ragazzo, dai sì, anche la voce per questo, se lo vedete, sta di una munizione massima alla fine, ora funziona lo va, da me sana corazzi a sportsmeni a commercieri a la damiani e mucileba costituzia se per ciò solo sa che ci sono cioè vi da sa che ci sono ma sua canoni di non sono quello che chiami altri mari realuri sapte in sa teocratia che sta vede lo a carica di questo va che le bare quasi duri teocratia ora metti svitare ma dove sta per di organizzazione da gasa putrebuli autorità di studio organizzazione ha visto questo sia tema clave ხდება სახელმწიფო ევროპის საფუძვლების მოხევა და ამავე დროს ამ ორგანიზაციის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის ავტორიტეტის შერყევა. ჩემი აზრით ორივე ეს არის ძალიან საკმარისი. 17 მაისს გაცხადა ის პირდაპირი ტექსტის რეალობა, ის პრეტენზია უფრო სწორად, რომ ეკლესია უნდა იდგეს კონსტიტუციაზე მაღლა, რომ მან უნდა გააკეთოს ის, რაც მას უნდა, ფაქტურად ჩაანაფლოს სამართალდამცავები, დასაჯოს ის, ვისაც დასაჯელა ხნის, არავის არ კითხულობს და სახელმწიფო ეს უნდა აიტანოს. იყო ეკლესიის მხრიდან საკუთარი ძალის ჩვენება საზოგადოების მიმართ და არსებული მთავრობის მიმართ. იმედი მაქვს, რომ თვითონ ხელისუფლების ინტერესებში არანაირად არ არის, რომ თვითონ მისი ძალაუფლების საფუძვლები მოიგეს და მასთან ერთად სახელმწიფო ინსტიტუტები დაფუძნდეს. ეს სახელმწიფო ეკლესიის როგორც ჰეტეროსექსუალებს, ასევე ჰომოსექსუალებს. მე იმიტომ მოვიდა, სოლიდარობა გამოუცხადა იმ ადამიანებს, ვის უფლებები შეიძლება, იმიტომ რომ სახელმწიფოს მოთხოვა და დასაგას ყველა დამნაშავე მიუხედავად იმისა, ეს არის სასულიერო საერთო. იმიტომ რომ სახელმწიფოს მოთხოვა რომ კონსტიტუციაზე მაღალ არაბეთ შემთხვევაში არ დააყენოს რელიგიური ნორმები და მოთხოვა სახელმწიფოს რომ დემოკრატიული რესპუბლიკა, რაც არის საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით ჩვენი ქვეყანა, არ გადაიქცეს დემოკრატიული